ეს არის თბილისის არხი რადიო იმედზე ზაზა ჩიტანავასთან ერთად 11 საათი 36 წუთი გახლავს რადიო იმედის დილის არხის ფორმატში განმაგრძოთ მუშაობას და როგორც უკვე გითხარით კვლავ გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში თამბაქოს თემაზე საუბრით ჩვენთან მოგეხსენებათ რომ არსებობს თამბაქოს კონტროლის საკმაოდ პროგრესული კანონი, რომელიც გულისხმობდა სხვადასხვა რეგულაციის ამოქმედებას გარკვეული პერიოდის განმავლობაში და თამბაქოს სადა შეფუთვის რეგულაცია 2022 წლის 11 დეკემბრიდან უნდა ამოქმედებულიყო, თუმცა საკანონმდებლო ორგანოში შევიდა ინიციატივა, რომელიც 31 დეკემბრის ნაცვლად ამ რეგულაციის წელიწადნახევარი ორი წლით გადავადების შემდეგ ამოქმედებას გულისხმობს, გაიარა ეს ინიციატივა საკანონმდებლო ორგანოში და მოკლედ ამ მხრივ რა რეალობაა, რა პერსპექტივაა და რა ლოგიკით შეიძლება მოხდეს ამ რეგულაციის გადადება ამ თემებზე ჩვენ ამონწურო პასუხს მივიღებთ ახლა ბატონი გიორგი ბახტურიძისგან, რომელიც გახლავთ თამბაქოს კონტროლის ალიანსის ხელმძღვანელი. ბატონი გიორგი, დილამშვიდობისა. დიდობის მოგესალმები ზაზა, მივესალმები თქვენს მსმენელებს. მადლობა ბატონო გიორგი, რომ გვერთობით პირდაპირ ეთერში და გვითხარით პირველ რიგში ალბათ საინტერესოა მიზეზი, რის გამოც ამოქმედა ინიციატივა, რამაც გაიარა პირველი მოსმენა საკანონმდებლო ორგანოში და მიეცა ინიციატივა ასე ვთქვათ საკანონმდებლო მსვლელობა, რა იყო მიზეზი, რატომაც მოხდა ან ხდება ამ რეგულაციის ამოქმედების გადავარება? ეს სადა შეფუთვა ჯერ კიდევ ანუ სტანდარტიზირებული შეფუთვა ყველა კოლოფიერფეროვანი რომ იქნება თქვა და იქ ბრენდები და სახეობები იქნება რა თქმა უნდა წარწერილი და ჩვეულებრივად მომხმარებელი ვინც არის დამოკიდებული ამათი იმ კონკრეტულ ბრენდზე თქვა ჩვეულებრივად შეძლებს მის ამოცნობას ყოველგვარი პრობლემის გარეშე. უბრალოდ ეს ნორმა ჯერ კიდევ 2018 წლის 1 იანვრიდან უნდა ამოქმედებულიყო და შემდგომ, რა თქმა უნდა, თამბაქოს ინდუსტრიის სერიოზული ზეგავლენებით 5 წლით მოხდა მისი გადავადება. მაშინ, რა თქმა უნდა, არგუმენტები და დასაბუთება სხვანაირი იყო, უბრალოდ კონკრეტულ ბიზნეს სუბიექტს სურდა ეს იმიქედან გამომდინარე, რომ საკმაოდ ეფექტური ზომაა განსაკუთრებით ეს ბავშვებისა და ახალგაზრდებისათვის, იმიტომ რომ კოლოფები დაკარგავენ მიმზიდველობას, რაც წლეს აქვს თავიანთი ფორმებით, ვიზუალით, გაფორმებით, განსაკუთრებით ეს ეხება გოგონების სეგმენტს. იცით თქვენ, რომ კოლოფების გარკვეული ნაწილი არის ორგანიზებული თავისი შეფუთვით და მარკირებით იმ დაგვარად, რომ გოგონებისთვის მიმზიდველია, მაგალითად იქ სხვადასხვა ყვავილები და ასე შემდგომ არის გამოსახული და ნუ დიზაინი, მარკეტინგის ელემენტი კარგავს ეფექტიანობას, ანუ საკმაოდ ეფექტურად მუშაობს და აქედან გამომდინარე თამბაქოს ინდუსტრია მაშინ ეს შეძლო. ეხლაც უკვე პირდაპირ რამოდენიმე პარლამენტის წევრის საშუალებით, მათ შორის ყველაზე ოდიოზური ფიგურა ის ყოდასენია მოგეხსენება თქვენ, რომ სათამაშო ბიზნესის წარმომადგენელია, უკვე მიადგნენ სწორედ იმ ადამიანს, რომელიც მსგავსი ბიზნესით არის დაკავებული და ამ ინტერესებს დაიცავდა და დაიწყო კიდევაც ამ ინტერესის დაცვა სამწუხაროდ. რაც შეეხება ეხლა თვითონ ამ არგუმენტებს, რასაც ეყრდნობიან ისინი ამ ეტაპზე, ამ შემთხვევაში ეს არგუმენტი გახლდათ მხოლოდ ერთადერთი, რომ უკრაინაში მიმდინარე ომის გამო უნდოდათ ვთქვათ გადავადება. სამწუხაროდ ეს არგუმენტი ყოველგვარ საფუძველს არის მოკლებული. რატომ? იქედან გამომდინარე, რომ ომის პერიოდში თებერვლის თვიდან, რა თქმა უნდა, რაღაც პერიოდი რამდენიმე საწარმო, რომელიც უკრაინა და ვთქვათ საქართველოში აწვდიდა მათ შორის საქართველოში პროდუქციას, შეაჩერა მუშაობა, მაგრამ აპრილის თვიდან ორმა დიდმა საწარმომ განაახლა და მესამე აგვისტოს თვიდან განაახლა ოღონ სხვა კომპანიის საშუალებით. ანუ არანაირი პრობლემა ამ შემთხვევაში არც წარმოებას, არც იმპორტ საქართველოში უკრაინიდან არ შექმნია, უფრო მეტიც მოცულობა იმპორტის გაიზარდა. ეს რაოდენობრივად შეიძლება სიგარეტების რაოდენობა არ გაზრდილა, მაგრამ თანხობრივად ჩვეულებრივად ესე რომ ვთქვათ უფრო 30% მეტი თანხა შემოვიდა იმპორტის სახით ამ შემთხვევაში, ვიდრე გასულ წელს. ეს ნიშნავს, რომ არანაირი პრობლემა ტექნიკური საწარმოების თვალსაზრისით არ ყოფილა, უბრალოდ თამბაქოს ინდუსტრიის ახირება იყო სწორედ იქიდან გამომდინარე, რომ ეს ნორმა საკმაოდ ეფექტურია და მათი ახალი ბაზარი სწორედ ჩვენი შვილები და მომავალი თაობებია,
აქედან გამომდინარე მათ შეძლეს რამოდენიმე ადამიანზე ზეგავლენის მოხდენა და შემდგომ მათ ახლა როგორი მუშაობს და რა გააკეთეს და რა რის გამო გააკეთეს ეგ უკვე საზოგადოების ბატონო გიორგი გასაგებია ახლა მსვლელობა როგორ ეძლევა ამ ინიციატივას ინტერესებს შეეწირა ეწირება კონკრეტული ბიზნესის ფინანსური ინტერესები რაც რა თქმა უნდა ამ ქვეყანაში უნდა დასრულდეს ეს არის მახიჯი მოვლენა în 90 წელი ამისთვის ვიბრით რომ ქვეყანაში იყოს სერიოზული დემოკრატია და მოსახლეობის და ხალხის ინტერესების განსაკუთრებით ადამიანების ჯანმრთელობაზე და სიცოცხლეზე საუბრობთ ჩვენ და ამ ინტერესების იგნორირება არ უნდა მოხდეს არცერთ შემთხვევაში. ბატონო გიორგი, გესმით ჩემი ხმა? Ჩვენ გვჭირდება დაახლოებით 3 წუთი და თუ შეგიძლიათ ახლა აგვიხსენით ინიციატივა წამოაყენეს ერთი მოსმენა გაიარა ამ ინიციატივამ ახლა მსვლელობა პროცედურალური როგორია და თქვენ რა ბერკეტები გჭირდება ახლა მადის გადაწევაზე საუბარი ერთი მოსმენით გადის ეს ნიშნავს რომ უკვე პარლამენტმა ამას მხარი დაუჭირა მაგრამ გვაქვს იმედი რომ კონსტიტუციის დამცველი ერთ-ერთი სერიოზული ინსტიტუტი გახლავთ ამ შემთხვევაში პრეზიდენტის ინსტიტუტი და გვაქვს იმედი რომ პრეზიდენტი ამ კანონპროექტს არ მოაწერს ხელს და არ დაუშვებს განსაკუთრებით ბავშვების და ახალგაზრდების ინტერესების შელახვას ამ საკანონმდებლო თქვათ გადაწყვეტილებით რაც სამწუხაროდ პარლამენტმა მიიღო თუ არ მოაწერს თუ მოაწერს ხელს მაშინ როდიდან ამოქმედება დაგეგმილი 31 დეკემბერი დარჩება ძალაში თუ ოდნავ მოგვიანებით როგორ არის პროცედურალურად პარლამენტის გადაწყვეტილებით 2024 წლის 31 ივლისიდან შედის ძალაში ანუ წელიწადნახევრით გადავადდება კიდე 5 წელი არ ეყო ამ კრიმინალურ ბიზნესს და ახლა კიდე წელიწადნახევარი დაუმატეს და თუ პრეზიდენტი ხახდებით თქვენ რაც ამ გვაქვს აქი არის სერიოზული კორუფცია გავიგეთ და ასე შეიძლება წელიწადნახევრის მერე აბსოლუტურად გამოსაძიებელი გამოსაკვლევი ამიტომ მიმართავთ ჩვენ სამართალდამცავ ორგანოებს და უსაფრთხოების სამსახურს ოფიციალურადაც მიმართეთ ჩვენ და მოვითხოვთ ყველა იმ პირის ესე რომ ვთქვათ ჩართული ვინც იყო ამ გადაწყვეტილების მიღებაში აუცილებლად გამოძიებას რა ფინანსური ინტერესის გამო მოხდა ამ გადაწყვეტილების მიღება. და ბოლო კითხვა ბატონ გიორგი, თუ რაც გაქვთ მოლოდინი და პრეზიდენტი შეაჩერებს ამ კანონის ცვლილებას, ამ ინიციატივის ცვლილების ცვლილებას, მაშინ 2022 წლის 31 დეკემბერს უცვლელად ამოქმედდება? ამოქმედდება აუცილებლად და ამისთვის სულად ერთი თვე იყო საჭირო, რომ თქვათ საწარმოები იქნებოდა თუ იმპორტიორები არ აქვს მნიშვნელობა გადაწყობილებდნენ და ასე შემდგომ. ყველაზე უახლოესი ქვეყანა თუ კი ვთქვათ რამე პრობლემა შეექმნებოდა უკრაინაში ამ წარმოებას არის თურქეთი უფრო ახლოს არის და ყველაფერი შეეძლო ინდუსტრიას მაგრამ არ გააკეთა სპეციალურად იმის გამო რომ შემდგომ ან ზეწოლა ან როგორც გითხარით მოსყიდვა მოეხდინა კონკრეტული პირების მათ შორის პარლამენტის წევრებისაც გასაგებია საკმაოდ ხმამაღალი თემაა ბატონ გიორგი დიდი მადლობა ჩართვისთვის კორუფციული ნიშნების შემცველი და ამიტომ მოვითხოვთ გამოძიებას და კონკრეტული პირების პასუხისგებას დიდი მადლობა ჩართვისთვის გიორგი ბახტურიძე თამბაქოს კონტროლის ალიასის ხელმძღვანელი გვერდებოდა პირდაპირ ეთერში დროებით კიდევ ერთხელ შეგახსენებთ საუბარია თამბაქოს თან დაკავშირებული იმ კიდევ ერთი რეგულაციის ამოქმედებაზე რაც გულისხმობდა თამბაქოს შეფუთვაზე სადა ფორმაციით ჩანაცვლებას რაც უნდა ამოქმედებულიყო 2022 წლის 31 დეკემბერს თუმცა იყო საკანონმდებლო ინიციატივა პირველი მოსმენით გაიარა ეს ინიციატივა ამ ცვლილებამ კანონში და ახლა როგორც ჩვენმა რესპონდენტმა გაგვიმართა რჩება ერთი ინსტანცია სადაც რომლის ქმედების შემდეგაც გადაწყდება თუ როდის ამოქმედდება კანონი წელს თუ წელიწადნახევრის შემდეგ ეს არის თბილისი არხი რადიო იმედზე ზაზა ჩიტანავასთან ერთად